დამოკიდებულ და დამოუკიდებელ ცნობებზე საუბარი. იმიტომ დაგვჭირდა რომ ბუნებისმეტყველების სწავლებისას მასწავლებელმა აუცილებლად უნდა ჩაატარებინოს მოსწავლეებს დაკვირვება და ექსპერიმენტი. კონკრეტულ მაგალითზე განვიხილოთ თუ რას ნიშნავს ეს, რა არის დაკვირვება, რა არის ექსპერიმენტი და რა განსხვავებაა მათ შორის. ავიღოთ მენდელის მაგალითი. ოღონდ მარტივად განვიხილოთ ეს შემთხვევა. გრეგორ მენდელი თავდაპირველად აკვირდებოდა თუ რა ნიშანთვისების მატარებელი ბარდები იზრდებოდა ეკლესიის ბაღში და იწერდა ამ მონაცემებს და შემდეგ გარკვეულწილად აწესრიგებდა მათ. რას ნიშნავს დაკვირვება? დაკვირვების დროს დამკვირვებელი არ ერევა დაკვირვების ობიექტში, არაფერს არ ცვლის, არაფერი არ შეაქვს თავად, ის მხოლოდ უყურებს, ასე ვთქვათ, თუ გნებავთ, უსმენს, შეიგრძნობს რა ხდება და აი ამ დაკვირვების შედეგს აფიქსირებს ისე, როგორც კონკრეტულ დაკვირვებას სჭირდება. ეს შესაძლებელია იყოს ჩანახატი. დაუშვათ, მოსწავლეები აკვირდებიან ფოთლებს მცენარისას და იხატავენ მათ ფორმას, ასე შემდეგ ფერს აღნიშნავენ და სხვა. მენდელის შემთხვევაში ის აღრიცხავდა თუ როგორი ფერის მარცვლების მქონე, როგორი სიგრძის ღეროს მქონე ბარდები იზრდებოდა წლიდან წლამდე ბაღში. მონაცემების შეგროვების აღრიცხვის შემდეგ აუცილებელია მათი მოწესრიგება. ნუ თქვათ, აი ეს შეიძლება რაღაცა გარკვეული დიაგრამების სახით იყოს წარმოდგენილი, აქ სამნაირი დიაგრამა მოცემული, მაგალითად ზედა დიაგრამა უჩვენებს, რომ რაღაც გარკვეული, დაუშვათ, ბარდის გარკვეული ფერის თესლის რაოდენობა არის ვთქვათ 50 ცალი, ხოლო რაღაც სხვა თესლის რაოდენობა 150 ცალი. ეს პირობით ასრულიად, უბრალოდ რომ მოვიყვანოთ დიაგრამის მაგალითი. იგივე დიაგრამა შეიძლება ესეთი სახით იყოს წარმოდგენილი, კომპიუტერული ტექნიკა დღეს ამის საშუალებას იძლევა. მაგრამ თუ დაკვირვება დროში მიმდინარეობს და დინამიკა არის წარმოსადგენი დიაგრამის სახით, მაშინ უკვე აი საქმე გვაქვს ასეთ დიაგრამასთან, რომელიც გვიჩვენებს თქვა დაკვირვების პირველ, მეორე, მესამე დღეს რა ხდება და როგორ იცვლება თქვა დაკვირვების ობიექტი. მაგრამ ვიმეორებ კიდევ ერთხელ, დამკვირვებელს არ შეაქვს არანაირი კორექცია თავად დაკვირვების ობიექტში. მაშინ როდესაც ექსპერიმენტი, ეს არის უკვე კონტროლირებადი დამკვირვება, სადაც დამკვირვებელი აქტიურად ერევა. მაგრამ ექსპერიმენტამდე ცოტა ადრეა. მას შემდეგ, რაც მოხდება დაკვირვების მონაცემების შეგროვება და მოწესრიგება, დამკვირვებელი გამოთქვამს ჰიპოთეზას. ჰიპოთეზას იმის შესახებ, თუ რა შეიძლება ასახავდეს დაკვირვების მონაცემები და უკვე გეგმავს ექსპერიმენტს იმისათვის, რომ შეამოწმოს სწორია თუ არა მისი მოსაზრება, სწორია თუ არა მისი ჰიპოთეზა. ექსპერიმენტის დაწყებამდე მან შეიძლება განჭვრიტოს კიდევაც ექსპერიმენტის მონაცემები და თქვას, რომ თუ ექსპერიმენტის შედეგად მე მივიღებ ასეთ და ასეთ მონაცემს, მაშინ ჩემი ჰიპოთეზა სწორი ყოფილა, ხოლო თუ ვერ მივიღე ასეთი და ასეთი მონაცემი, ჩემი ჰიპოთეზა ყოფილა ცდარი. როდესაც მენდელმა დაიწყო ექსპერიმენტი, ის უკვე თავის ნებით აჯვარებდა ბარდებს ერთმანეთთან, აჯვარებდა იმ ბარდებს, რომლებიც მას სჭირდებოდა და მასადამე ის თავის დაკვირვების ობიექტში, ანუ ბარდებში აქტიურად ერეოდა და კონტროლირებად ექსპერიმენტს აკეთებდა, ანუ ის აკონტროლებდა ამ შემთხვევაში ბარდის გამრავლების პირობებს. როდესაც ექსპერიმენტი ჩატარდება,
ამის შემდეგ კვლავ უბრუნდებით მონაცემების შეგროვებას, მოწესრიგებას, შემდეგში უკვე მათ ანალიზს და მონაცემების ანალიზის საფუძველზე კეთდება დასკვნა. მაგრამ ექსპერიმენტი და დაკვირვება ყოველთვის ერთმანეთს ცვლის, რადგანაც დასაწყისში, როდესაც მეცნიერი ბუნებისმეტყველი რაღაცას აკვირდება, შემდეგ გამოთქვამს ჰიპოთეზას, შემდეგ აკეთებს ექსპერიმენტს ამ ჰიპოთეზის შესამოწმებლად, თავისთავად ცხადია, რომ ის აკვირდება ექსპერიმენტის პროცესს და აკვირდება იმ შედეგებს, რომელიც ექსპერიმენტის შედეგად მიიღება. აი ამის შემდეგ ის აგროვებს მონაცემებს, აწესრიგებს მათ და აკეთებს უკვე მათ ანალიზს და გამოაქვს შესაბამისი დასკვნა. როდესაც ბავშვებს ჩავატარებინებ დაკვირვებას და მით უმეტეს თუ მათ ექსპერიმენტს ვაკეთებინებთ, უნდა მივაჩვიოთ ისინი აუცილებლად შესაბამისად ეცვათ ექსპერიმენტის ჩატარების დროს. შემთხვევათა უმრავლესობაში ექსპერიმენტი ტარდება რაღაც გარკვეულ სითხეებთან. ცხადია, სკოლაში ჩვენ არ ვიყენებთ ისეთ სითხეებს, რომლებმაც შეიძლება ბავშვს ან კანი დაუზიანოს, ან ტანსაცმელი დაუწვას, მაგრამ როგორი სითხეც არ უნდა იყოს ეს, ბავშვი უნდა მიეჩვიოს თავდაცვას, ანუ უსაფრთხოებას, რაც იმაში გამოიხატება, რომ მას უნდა ეცვას ან თეთრი ხალათი, ან ჰქონდეს გაკეთებული წინსაფარი და აუცილებლად ეცვას ჰქონდეს გაკეთებული დამცველობითი სათვალი. შეიძლება ვინმე მიკითხოს, რომ კი არა, რა თუ და დამცველობითი სათვალე თუ ის მუშაობს წყალზე. უნდა იმიტომ, რომ ის მიეჩვიოს წესრიგს, მიეჩვიოს ექსპერიმენტის დროს უსაფრთხოების დაცვას და მაშინ, როდესაც მას უკვე მოუწევს რაღაც გარკვეულ საფრთხის შემცველ ნივთიერებებთან მუშაობა, მას ეს ჩვევა ყარად გამომუშავებული ექნება. დაკვირვებისათვის, ისევე როგორც ექსპერიმენტისთვის, აუცილებელი არის ფურცელი, ფანქარი და საზომი ხელსაწყოები, თუ დაკვირვება და ექსპერიმენტი რაღაცის გაზომვას გარკვეული ხელსაწყოების საშუალებით მოითხოვს. თითქოს ფანქარი და ფურცელი რაღაც ისეთ მარტივ მოთხოვნას წარმოადგენს, მაგრამ თუ მსმენელებს, როდესმე ჩვენ მსმენელებს ჩაუტარებიათ დაკვირვება და მით უმეტეს ექსპერიმენტი, ალბათ აქვთ გამოცდილება, რომ ყველაზე მარტივი დაკვირვების ჩატარებისასაც კი თუ მონაცემები არ დააფიქსირე, ისინი შეიძლება დაგავიწყდეს. მით უმეტეს, როდესაც დაკვირვება რთულ პროცესს გულისხმობს, ხოლო ექსპერიმენტი კი მრავალი მონაცემის მიღებას. ასევე აუცილებლად უნდა იყოს დაფიქსირებული ექსპერიმენტის დიზაინი. რა, როგორ გაკეთდა, რა მეთოდით გაკეთდა, ცხადია ექსპერიმენტის მიზანი, რისთვის გაკეთდა, ასევე დაკვირვების მიზანი, ადგილი და ცხადია დაკვირვების შედეგები. იმავე რეოლში დაფიქსირდება ის მონაცემები, რომელიც მიიღება დაკვირვების დროს და შემდეგში გაკეთდება შესაბამისი დიაგრამული გამოხატვა მონაცემებისა და ასეთ შემთხვევაში მოსწავლეს აქვს რეული, რომელშიც მთლიანად აღირიცხება ყველაფერი დაკვირვებისა და ექსპერიმენტის შესახებ და მას ყოველთვის შეიძლება მიუბრუნდეს ამ რეულს, გაიხსენოს რა ხდებოდა დაკვირვების ექსპერიმენტის პროცესში და აქედან გამომდინარე გაცილებით უფრო გაუადვილდეს შემდეგში მონაცემების ანალიზი და დასკვნის გამოტანა. ერთი კონკრეტული შემთხვევა. რა ხდება, როდესაც კვერცხს ვაგდებთ წყალში? აქ არის მოცებული ორი ჭიქა წყლის სავსე, რომელშიც, როგორც ხედავთ, ერთი კვერცხი ერთ ჭიქაში ტივტივებს, ხოლო მეორე ჭიქაში კი ის ჩაძირულია. როგორ მივაწოდოთ ეს ექსპერიმენტი მოსწავლეებს? შესაძლებელია დავსვათ კითხვა ასე: რა მოხდება, თუ კვერცხს ჩავაგდებთ წყლიან ჭიქაში? ჩაიძირება ის თუ იტივტივებს? მეორე ვარიანტი ასეთი: ჩავაგდოთ კვერცხი წყლიან ჭიქაში და ვნახოთ რა მოხდება. პირველ შემთხვევაში შედეგი პრაქტიკულად უკვე განსაზღვრულია. მეორე შემთხვევაში შედეგი არ არის ნათქვამი და პრაქტიკა გუჩვენებს, რომ აი ეს მეორე შემთხვევა გაცილებით უფრო ზრდის მოსწავლეთა ინტერესს
და როდესაც ერთი კვერცხი არ ჩაიძირება, ხოლო მეორე კი ჩაიძირება, მათი გაკვირვება უფრო მეტია, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ წინასწარ ვეტყვით, რომ აბავ ნახოთ, ჩაიძირება თუ არა კვერცხი წყლიან ჭიქაში, იტივტივებს ის თუ არა წყალში. თავისთავად, ნუ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფიქრობ სვენელებმა იციან, რომ კვერცხი არ ეჯირება მარილის კონცენტრირებულ წყალსაში. კვერცხი ბევრად უფრო საინტერესო არის, ვიდრე მარტო ამ ცდისათვის მისი ვთქვათ გამოყენება. მისი ფორმა, ოვალური ფორმა, აძლევს საშუალებას, რომ ის საკმაოდ მტკიცე იყოს, და თუ მაგალითად აი ორი თითით დაიჭერთ კვერცხს და თითმის გატეხვას, ძალიან გაგიჭირდებათ. ოვალური ფორმა ადამიანსაც აქვს გამოყენებული არქიტექტურაში, ეს უპირველეს ყოვლისა შეიმჩნევა თაღებში, აი ხედავთ ქვემოთ მარცხნივ ეტრუსკულ თაღს, ხოლო მარჯვნივ ეს არის რომაული. უკვე რადგანაც დაწოლა თაღზე თანაბრად ნაწილდება მის სხვადასხვა წერტილზე, და როგორც საუბარია, ვერტიკალური დაწოლა ლატერალურ დაწოლაში გარდაიქმნება, ამიტომ თაღოვან ნაგებობას გაცილებით უფრო მეტი სიმძიმის გაძლება შეუძლია, ვიდრე თუ თაღის ადგილზე ოთხკუთხედის ფორმის ღიობი იქნებოდა. ბუნებამ, როგორც ხედავთ, ეს გაცილებით უფრო ადრე მოიფიქრა და კვერცხის ნაჭუჭს თაღოვანი ფორმა მისცა იმისათვის, რომ ის მაგარი ყოფილიყო და ადვილად არ დაზიანებულიყო. ასევე თაღოვანი ფორმა აქვს ჩვენს წერფს, აი ორი წერფიდან ზედას დაუკვირდით. ეს არის იმისათვის, რომ მან გაუძლოს იმ სიმძიმეს, რომელიც ჩვენს ფეხს და კერძოდ წერფს აწვევა. ეს არის ადამიანის სხეულის სიმძიმე, განსაკუთრებით პრობლემურია ჩვენთვის ის, რადგანაც ჩვენ ამართულ სიარულზე ვართ გადასული. და ვფიქრობ, სვენელა იცის, რომ ბრტყელტრფიანობის შემთხვევაში ქვედა სურათი ადამიანს საკმაოდ დიდი პრობლემები აქვს, მას სიარული ძლიერ უჭირს, და ერთ-ერთი მიზეზი ამისა სწორედ ის არის, რომ ტერფი გაცილებით უფრო მეტ დაწოლას განიცდის სხეულის მხრიდან, ვიდრე იმ შემთხვევაში, როდესაც ის არის თაღოვანი. როგორც ხედავთ, კვერცხის შესახებ გაცილებით უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება შეგიძლიათ მოსწავლისათვის. შეგიძლიათ ჩაატაროთ ინტეგრირებული გაკვეთილი, ანუ მოიხმაროთ არქიტექტურის ნიმუშები, მოიყვანოთ მაგალითები ანატომიიდან და სთხოვოთ შემდეგში მოსწავლეებს თავად აღმოაჩინონ მათ გარშემო თუ არის თაღი გამოყენებული ადგილობრივი ნაგებობების მშენებლობაში, გადაიღონ ფოტოები, გააკეთონ პრეზენტაცია და წარმოადგინონ, განმარტონ თაღის მნიშვნელობა, ისევე როგორც მშენებლობისათვის, ასევე ცოცხალი ორგანიზმების აგებულებისათვის. მაგრამ ახლა ცოტახით მაინც დაუბრუნდეთ იმას, რაც კვერცხის შესახებ ვთქვით. აღნიშნეთ, რომ კვერცხი არ იძირება მარილის წყალსაცავში, ვინაიდან მარილის სიმკვრივეს ანიჭებს წყალს. როდესაც მოსწავლე გასინჯავს წყალს და მიხვდება, რომ ეს არის მარილიანი, აქ შეგიძლიათ გამოიყენოთ მარილის ინდიკატორები, ან უბრალოდ გემოთი გასინჯოს წინასწარ, სანამ კვერცხს ჩააგდებს, რომ ეს არის მარილიანი წყალი. შემდეგში ალბათ უნდა დაესვას კითხვა, მარტო მარილი აკეთებს ამ საქმეს, მარტო მარილის წევს წყლის სიმკვრივეს მაღლა, თუ ეს შეიძლება სხვა ნივთიერებებმაც გააკეთოს, და ამ შეკითხვის დასმის შემდეგ მოსწავლეს შეგიძლიათ შესთავაზოს, რომ იგივე სადოს შაქრის ფხვნილით, იგივე სადოს ფქვილით, რომელიც გნებავთ ნივთიერება აიღეთ იმისათვის, რომ მან შეადაროს ეს ნივთიერებები და შეიქმნას წარმოდგენა იმის შესახებ, თუ რომელი ნივთიერება როგორ ცვლის წყლის სიმკვრივეს. სიმკვრივეს, რომელსაც კვერცხის საშუალებით ვამოწმებთ. ხა, როგორც წესი, მოსწავლეებს ყოველთვის უჩნდებათ ხოლმე შეკითხვა, რისთვის სწავლობ ამას, რაში მაინტერესებს მე წყლის სიმკვრივის გაზომვა. ერთ-ერთი მაგალითი შეიძლება, რომ
დიასახლისების გამოცდილებიდან ავიღოთ. წათხის გაკეთების დროს წათხი გახლავთ მარილის წყალსარი, რომელშიც იდება ყველი შესანახად და ალბათ სოფლის მაცხოვრებლებმა ბავშვებმა იციან კიდევაც ეს, რადგან უნახავთ სახლებში როგორ აკეთებენ მათი დედები, ბებიები, ოჯახის წევრები წათხს. წათხი საკმაოდ მარილიანი უნდა იყოს იმისათვის, რომ იქ შენახული ყველი არ გაფუჭდეს და დიდხანს შენარჩუნდეს. როგორ შეიძლება იმის შემოწმება, რამდენად მარილიანი არის წათხი? სწორედ კვერცხით. კვერცხის ტივტივის ხარისხი, ანუ რამდენად არის კვერცხი ჩაძირული მარილის წყალხსნარში, მიგვითითებს იმაზე, როგორია კონცენტრაცია მარილისა. დიასახლისები ამბობენ, რომ კვერცხის ნახევარზე მეტი მაინც უნდა იყოს ამოსული წყლიდან, იმისათვის რომ ჩავთვალოთ, რომ წათხი კარგად არის მომზადებული ქიმიურად, რომ ვთქვათ, იმისათვის რომ ჩავთვალოთ, რომ კონცენტრაცია მარილის სამ წყალხსნარში საკმაოდ მაღალია. ამგვარად მოსწავლე დაინახავს გარკვეულ წილად, ის დაინახავს გამოყენებას იმისა, რასაც მას სკოლაში ვასწავლით, და დაინახავს, რომ თქვა სიმკვრივის ცოდნა და შემდეგ სიმკვრივის გაზომვა, ეს არ არის უბრალოდ ფიზიკის მოთხოვნა, და ყოველდღიური საჭიროებისთვისაც შესაძლებელია გამოსადეგი იყოს.